პეტრო რაღაც ვერ ისმენ. იგი რა ქვია, ამას ვერ დავლე, იმიტომ რომ მაგარი მთვრალი ვარ. არა, ის მთვრალებში ჩემთვალო. არა, ამ გეის. არა. გიში ხუთა ისელი ვარ, ორივე კარი დასავლელი ვარ. ვაჩე დანგრი. პერსატის მენტალიტეტი ვერ მაშინებს, ასის მაგაცი და ხუთი არ გურდი. გამარჯობათ მეგობრებო, ჩვენ უმყოფებით სათამაშო ცენტრ ფულრუმში. მე რატი ვარ და თქვენ უყურებთ რატის ბარს. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან მეოთხე დასის წარმომადგენლები, ბიჭები, რომლებიც ექსკლუზიურად არიან სხვათა შორის არ ყოფილიყართ ერთის გადაცემაში, ხო ესე? არასდროს არ ყოფილა, არ სრულიად არ გქონია ის სიმართლე რომ ვიცხრა. ვაფშე. ძალიან დიდი მადლობა რომ მოგბრძანდით. ხო. არა, ბოლოს და მარტლა არ ყოფილა. ეს CJ-ია, ის არის Nox. არზია. ვაჩე, აჩო, ტოპსტოპენი და პეტ. სასმელი, ეგ შინაურული გარემოა, ხო ასე კიდე ხერ სასმელი რაღაცა. ჭიქაში ვსტობ ადამიანს და ეგრე ვარ ზუგველი, ამიტომ. კაი, მოდი ეხლა რა შეიძლება თამარს, სანამ თამარსზე გადავალთ, მინდა გითხრას რომ დღეს ჩვენ მივირთმევთ, ანუ ალკოჰოლი იქნება ჩვენი მეგობარი კომპანიისგან გამოგზავნილი ანასეულისგან. ეს არის სხვადასხვა ხილის ოთკა. ჩვენ გადაცემებში ქონდა რა, ანუ იქ ატამი ქონდა კლიავი, ასე შემდეგ რა, ანუ რაღაც სხვადასხვა ხილი და ეს არის ყველაფერი ერთად შერეული. სხვათა შორის გურიაში აქვთ ქარხანა, ძალიან კარგი, ისეთი მაღალი სტანდარტების და მეგობრებო, თუ გინდათ თქვენს რომ შეიძინოთ, აქ ბიჭები დააგემოვნებენ და ნახოთ როგორ მოეწონებათ, მაგრამ თუ თქვენ შეძენა მოგინდებათ, აღწერაში არის ლინკი, გადადით და მიწერეთ შეიძენთ ისე ყველა დიდ ჰიპერმარკეტში შეგიძლიათ შეიძინოთ. რა შეიძლება ეხა მისაყოლებელს, მისაყოლებელი აუცილებლად გჭირდება და დღეს სენსეი სუშმა გამოგვიგზავნა ესეთი სუში სხვადასხვა გემოები არის, რაღაცა ეს არის საფირმო მაგალითად, აი ეს შავი და თუ მაგის გარდა ფილადელფია არის, მგონი უნაგი და ასე შემდეგ. ესაც საფირმო არის, ამას წითელ ქუდას არქ. მე სული მარჭამ რა. როგორ ხარ სუშთან? წითელია მაგრამ სუშთან იდეალურად. ეხლა ხო გითხარი? ბაბუაჩემი გითხე გარდა ისო. სუში თქვა ეს. ხო დაი მივაყოლოთ სასმელთან ერთად რა, ანუ აქ ვასაბიც არის, რავი, ყველაფერი არის მოკლედ რა. ერთადერთი ეხლა რაც საჭიროა, მგონი უნდა ახსნა თამაში, ხო, რას როგორ გავაკეთოთ რა. თამაში მეგობრებო გვექნება დღეს ორი ნაწილი, ანუ ორი ნაწილი, ორი სხვადასხვა თამაში იქნება, ესე რომ თქვათ. პირველი ნაწილი იქნება, ანუ რადგან თქვენ ხართ ჰიპ-ჰოპის წარმომადგენლები, მინდოდა რომ თავიდან რა თქმა უნდა რამოდენიმე ჭიქა დაგელიათ, ამიტომ ცოტა რთული თამაში შევადგინეთ, ნუ ჩემი აზრით რთული, მაგრამ შეიძლება თქვენთვის ადვილი არის რა. ანუ სხვადასხვა ქართული სიმღერა იქნება, უმეტესად არა ჰიპ-ჰოპი, რაღაცა მომენტში გაჩერდება და უნდა გააგზელოთ რა, რაღაცა 4-5 სიტყვა რა. ეს დასწრებაზეა თუ ცოტა? არა, ეს დასწრება, არა, ეს დასწრებაზე არ არის. აი აქ ბაზერი რო გვაქვს, ეს არის ნიჭიერის ღილაკი, ეს იქნება შემდეგი თამაში. შემდეგი თამაში იქნება ესეთი, რომ ქართული ჰიპ-ჰოპ არტისტების ყველა ვინც არიან, რავი, თითქმის ყველას მგონი ჩავრთავთ, ანუ სხვადასხვა ჰიპ-ჰოპ არტისტებს და უნდა გამოიცნოთ ვისი არის რა ეს ტრეკი, ესე რა. დღეს მეგობრებო, ორ გუნდად გაიყვნენ ჩვენი დასის ბიჭები. მაგულში ერთი ვართ ხალხო. და ეს ერთხელ გავყავით ხარ, აქვს. პირველი თამაშის მე შემოვა თამაში დოლურა, ჩვენ მაყურებელს ძალიან ყარ სხვადასხვა სასმელები ამ დოლურაში, აბსენტები და ასე შემდეგ, განსხვავებული სასმელები და მეორე თამაშის გამარჯვებულზე მოდი გავაკეთოთ ესეთი, რომელი გუნდი წააგებს იმას მოგებულმა გუნდმა ჩელენჯიან რაღაცა დააკისროს. რიცხობრივად ეთყობა რომ ვინ არის ძლიერი და რაღაც სუსტი ხარ. ეს თვითონ გადანაწილდნენ, ესე არ ვიცი. მეგობრებო, ვინც ხართ 18 წელს ქვემოთ მაყურებელი, ან არანაირი შეხება არ ქონიათ ბეტინგთან, ჩემი თხოვნა არის ეს ვიდეო გადაახვიოთ 30 წამით. აი, თქვენ კი ვინც დარჩით, მინდა გითხრათ, რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სპონსორი არის OneWin. 15 მილიონი დოლარი ზუსტად ეს ის ციფრია, რაც OneWin-ის მომხმარებლებმა მოხსნეს. OneWin-ის საიტზე ისეთივე მარტივია რეგისტრაცია, როგორც თანხის გატანა. და რა თქმა უნდა, გატანის შემთხვევაში იქნება 0%-იანი საკომისიო. OneWin-ის საიტზე შეგიძლიათ განათავსოთ ფსონები სპორტზე, e-sport-ზე და თქვენთვის სასურველ ნებისმიერ ფლეშ თამაშზე. რა თქმა უნდა, თქვენთვის ჩვენი ერთგული მაყურებლებისთვისაც არის ბონუსები და თუ გამოიყენებთ ჩვენს პრომოკოდს, რომელიც ახლა აქ გამოჩნდება, დაგერიცხებათ ზემოდან პირველ დეპოზიტზე ბონუსები. ამ ყველაფრის მისაღებად კი საჭირო არის, რომ გაიაროთ რეგისტრაცია კომენტარებში აპინული პირველივე ლინკით და რეგისტრაციის დროს გამოიყენოთ ჩვენი პრომოკოდი. რა თქმა უნდა, თამაშისკენ არავის არ მოგიწოდებთ, მაგრამ ვინც თამაშობთ, იმედია გამოგატკიბათ. ახლა კი სიამოვნეთ ვიდეოს ყურებით. ხათა შორის მინდა გითხრათ, რომ პეტო არ სწავდა საერთოდ და ესაც კიდევ ერთი ექსკლუზივი პირველად პეტოს სიმკალია. ზეგან ერთი
ჩეკა დალია გაგის. ეს ჩეკა მაგას ვამოვდი წინასწარ დალია. ხო და მოეწონა ესე იგი, იმიტომ რომ რავი დაგვასხმევინა და ნახოთ ერთი რა იქნება. დავიწყოთ ხო მოდი ბევრი რა აღარ ვილაპარაკოთ და მე უკვე დარწმუნებული ვარ ჩვენს მაყურებელს ზანა ინტერესებს თქვენზე სხვადასხვა რაღაცა. დინაც სახალის ისტორიები იქნება რაღაცა სიმთვრალის თუ ერთად ყოფნის რაღაცა კონცერტებზე რა ხდება 160 სახლის გაჭრა. ხო რა რა მოდის საბარო თრება ესე რომ გადაიხრება შენ არ ფიშო შე ესე რომ იზნავს ეხა ვისვაგინო და ჩვენ ვართ როგორ იცი ამას აი თქვენ არ გაგენა თქვენ მართლა ეგრე არა ეგრე ეგრეა ეგრე ცოტა გრადუსი რომ შევალთ მერე მოგიყვები მე და საბას ისტორიას ნუ ხო ნუ მერე მოგიყვები აზარი არა ჩემი აზრით ცოტა თულიც დავიწყებ ჯერ ჩვენ ვართ მოდი თქვენი უხსენდა არა არა ეს დასტრებაზე არის ეს არის უნდა გააგრძელოთ დაახლოებით არის 7-8 წამი ჩართული ჩერდება და იმის მერე უნდა გააგრძელოთ მაგრამ დარწმუნებული ვარ ეს ძალიან გაგიჭირდებათ დავიწყოთ მოდი პირველ ეს პატარა დინამიკი დიდი დინამიკები მაქვს 2 წელი და თუ გაგისტორდებათ და დარწმუნებული ვარ სიმთვრალეს მერე ცოტა მაინც გაგისტორდებათ აზარი რაცა შემოგთავაზე. რა თქმა უნდა თქვენი სრულიდან გამომდინარე. დაახლოებით 5-5 მოგიწევთ რა და ორჯერ გქონდეთ მარტო იმის და რომ მეორეჯერ გამომეორებინოთ. ამიტომ ყურადღებით იყავით. ა ბაზარია. არცახე არ გამწოვა შენი სულვა ჩემთვის ყველაფერია. როგორ გაკეთებია? შენი სული, შენი სიმღერები მხოლოდ ჩემი გული, ჩემი სული, ჩემი სიმღერები მხოლოდ ჩემი. აჰა, ეგ არის, აგი აი მაგაზე ნუ გამომეკიდები ზო. მეთქი თავიდან შეეშალა რაღაც. გამოასწორა და თქვენ გადარჩით ეხლა და მოდი პირდაპირ თქვენზე გადმოვა. ეხლა არსვავ. არა, ეხლა ანუ თუ ვერ გამოიცნოს მაშინ. ოკეი. ახლა თქვენ, არა, ეს მართლა სულია ჩემი აზრით. ისე ახლოს ხართ მე არა, არა, არა. უფროსებთან ერთად თუ შევესწრები. ო, ვაჩე თუ აფრალი და ღერის. გიტარით. გიტარით ხო? ო, ვა, ეს ერთი კუთხე კიდე გავიგეთ ვაჩესი. მე მრავალ გზის კარატისტიცა. ნიჭიერი ბიჭი ვარ. სახიობიცა. ხო, კარგი. მე ხლობ თამაშო. მოდი მაგაზე, მაგაზე მე რა ჩაგეკითხები? ჩაგვეკითხე. და სრულად გითხარით თქვენ შესახებ რაღაცა პატარა ისტორიები. საბა დირექტორია სკოლის. დავიწყოთ. დავიწყოთ. დაბიდარი არ ეკვა. დიამი არ ეფიზიხა. აცადე, უნდა გააგზელო. იგულები მაგრამ აღარ ვიცი წა ეგა ხო წადი გაიარე გვერდიამი არა ეგი ხარ მერე ვეღარ მიცნი ხარ ასე არ არის ხო ეგრე მიცნი ხარ ეგრე არის მაგრამ ეგრე არის და თქვა მიცნი ხარ რა ასე გავა შენ მარტო გიგულებ გიყურებ და ვეღარ მიცნი ხარ თალიე შეჭი გაზრი არ აქვს დაგიმარჯოთ ბიჭო გამომავალს ისე გაგვიმარჯოს რომ მეორედ არ დაგჭირდეს ბაზარია ო ბაზარია რა ეს ბიჭი მონდოლია. ყველა მივაყოლოთ ხო? თუ მოდით ბიჭებმა ძალიან ეხა ამის რაღაც შეიძლება მოუგავიდეთ რა. მოდი ეს პატარა რაღაც გავაკეთოთ თუ შეიძლება. ეხლა? ეხლა რაღაცა გავაკეთე. ან მაგარი არაყია, მაგრამ. კი, კი, მაგრა გასწორა ძალიან. ძალიან გაი. აღარ ჩავეყოლე ისეთი გემრიელია. ესეთი რაღაცა გავაკეთოთ, ისე უნდა ავიღოთ ეს სუში და შევჭამოთ. თუ დაგივარდება სვა, მოდი ეს რაღაცა გავაკეთოთ. არა, ვერ შევჭამ რა. ა სურს არ ჭამ. მაშინ ეს. არა, თევზი მე არ მიყვარს და ბრინჯი და უივი. აი, პროსტა აიღე და მიიტანე. ვაჩი თავისას ხო შეჭამს და დარწმუნებული ვარ მე ორზეც უარს აეთყვის. ბაზარი არა. მაშინ ეგრე ვქნათ ისტიმბია. ზოიო, ვასაბი. ვასაბ. ვასაბჯი მე ვასება, მაგრამ ფრანკოს მოკითხო ჩვენც. პირველი მე დავიწყო. კაი, მოდი აი შავს გავსინჯავ ეს რაღაცა ექსკლუზივი არის სენსეის სუშის. მეგობრებო, შეძენათ თუ მოგინდებათ, შეგიძლიათ ვოლტით გამოიძახოთ. აჰა, აა. მაგ შეგიძლიათ აუ, აკა არ გაგივარდეთ. აი ბიჭო. აუ, აჩრომ ნახე, როგორ დაიწე. ეს გერმანიაში ხარ. შენგენაცვალე, პეტუშკა. უძა, ხში რო გითხო პარტკა. აა! დავარდა? არა, ბრატე, ის საჩემი. ყველა მაგას არ დაეთა. მაგარი გემრიელია. კაია? ან მაგარია, ბრატ. ლინკი აღწერაშია. შეგიძლიათ გადახვიდეთ ასევე ვოლტზეც არის. გაგვასინჯეთ. შენთვის მომაქ, ბიჭო. ამა, ჰა. ვაჭავე. მე ვიტანებ შვიდობ. ამას ქვია წითელ ქუდა რა. ეს არის საფილმო. როგორ? სენსეი სუშის წითელ ქუდა. რა ჩემი ბიჭო, შეიმა. მე ვიტან. დავა. არ გადავიდა? არა, საკარი. გაუშვი რა. ჩემი ბიჭო. წითელ ქუდა ქვია. ტელკუნდა რა. ნუ ჯერ შეზოვასიც. რა ხდება? აუ პეტო რა შევა. პეტო ნაყინი გა. თქვენ ხართ ეხა? ეიცავა.
და ჩემი მოსვლა შენამდე არც ისე შორია. მოიცა კაჭა კაჭა. 5-5 ხო გამივარ. 2-5 გამეორების გან. ხო, გამომეორებიო. თუ ეს ხმა შენამდე შენთვის იმედით მოვიდა ეს მგონია მე, მაგრამ არა ეგ. მე რო გავაგზავნო და მოვიგო შეიძლება? აი ეგ ეგ. რადგან ეს განწყობასებდა დღეს ისე ვარია ჩემთვის ეს შედეგი არა. ანუ აი ზუსტად 4 სიტყვა ზუსტად თქვა თავი. ვაჩი, შეძმავი მე. 1-2-3. იყოს ქუჩები სუფთა და ნათელი ულამაზესი კალბატონები ბიჭები გამწელი ყველა ომში წამსვლელი არა დამსვლელი კარგი აღზილები ზილობის სიმ შუშ არიანები სიჯეი მავიწყე ხელი არ შეუშალოთ თუ შეუშლი ეტო იყოს ქუჩები სუფთა და ნათელი ყველა ომში წამსვლელი არა დამსვლელი კარგი აღზილები და სიმართლის დამცველი სტილობიანები ხალისიანები კარგები მართლები ნამუსიანები ანუ ისე გააგზელე რომ გადარჩე აი ხოდეთ მეტი მარტო აღზრდილი არა გაზრდილი რა ეგეც რა არის ეს არა ეხა ამათ დრო აღა ორივე რო ვიცნობ შენ ეხა რა არის ცი აქ გულო აჭარულად შეიძლება იყოს და მითხა რა გიბღერო რით გაგაოცდა ეხა მე როგორ გავი გულო აჭარულო სულო ქართულო ხო გეძბავ რა მეთქი მარტო ჰიპ-ჰოპი რაღაცა არა ეხა ამის მე როკა ის ამ თამაშს როგორ გადავარდი კი ყველა პონჩი მოგიწევთ ეხა დალება ყველას ო ეს ხაც შორის თქვენ აგებთ ხო იცი დოლურა გიწევთ მაგრამ და რავი მაინც მართლა ქალაქი ძველია მაგრამ ასე მგონია ჩემი ქალაქი ჩემი ტოლია. თი რაღაცა დაგავიწყდა ამ ერთხელაც ვცადე. მიდი, მიდი. ქალაქი ჩემი. ქალაქი. აი ეგ არის. რაც ჩაირთო არც ერთი არ ვიცოდი, ბრატ, ლექსენის გარდა. გულში ძალიან გაგიმართლა, მინდა გითხრა. აი ეხ მე გადავა. ადილები ხვარდები სუნთქვა ყაყაჩოსფერი ალბათ სიმღერა თუ დამანათლეს ხოლმე ცხელი და ჩიტო დავამიწყობე თუ როგორ მე ვიცი შენ ჩემი წაგე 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 სოხა პეტო რა უკნა ძოვ რა გაეწყობა უფას დიდება ჩვენშვიდობა გაგვიმარჯოს სხვა ერთად. ბალე, ბალე, როგორ ისტიქტურა დავწიე ჭიქა. შეძლებს და სა ვაფშე და ვაფშე და გამერებს უბრალოდ მეორე აგენტს ვაკაცებთან და თავი. მოდი მე ძალა ამას. თქვენ არ მოგიწიათ და მოდი თქვენს დალიეთ. მოდი ხო, აბა ხა ფხიზელი ჩემტერი იქნა. 1-2 დღეს მეც დავდი. აბა დიდება უფას და უფლის ხალობით ყოფე. შვენიერია. გურულებს ყველაფერი კარგი გვაქვს. გურული ხარ? ვაჩე, გვითხარი აბა, შენს პია ცხოვრებაზე რა საქმიანობ ზოგადად, რა საკეთებ და რაღაცა მოგვიყევი, მაყურებელს უთხარი. არა, მგონია ძალიან საინტერესო. არა, როგორ არა, რავი. მე პირადად მაგრამ მაინტერესებს, იმიტომ რომ სმერელი ვარ და მაინტერესებს. არ უყურს რა ვაფშე თავის თავს რო აი. აი სიჯეი, შენ თქვი ვაჩეზე და შენზეც შენ თქვი. არ უჩე რავი, ვაჩეზე. პირდაპირ გეტყვი რომ მე უსმენ ვაჩეს. პირველ რიგში. რა შემიძლია ვაჩეზე თქვა? თქვა, მოდი მე. არა, არა, ზუსტად ვიცი, მაგაც ვაყალიბებ, ზო. მე რა ვაჩეზე რომ მკითხე თუ არა, ძალიან ანალოგიურად და ძალიან ერთნაირად და ძალიან გულში მიყვარს უყველა. მეტყვი ვარ ერთად და მეტყვი ვარ ერთი ქვია მაგიტო და მეტყვი ვარ ერთი ოჯახის წევრები და ოჯახებიდან, სახლებიდან რო გამოვდივარ ჩვენი სახლებიდან, მეტყვი ვარ ერთი ოჯახი და მეტყვი ვიკრებით ასე ერთ მუშტად. რო ყველას ერთნაირად გუყვარს ერთმანეთს და არ ვასხობთ ერთმანეთს და რაღაცა ის არა გვაქვს რომ იმაზე მაგარი ვარ და აი ძმაკაცობაში ვეჯიბრებით მარტო ერთმანეთს, იმაში არ ვეჯიბრებით ვინ ვიზე მაგარია და ვის ვიზე რაღაცა მეტიაც სვია და ვის ვიზე რაღაცა ხვაზე ხარ მეტი აქვს ჯიბეში იმ მომენტში ხვდები პირველ რიგში ვაფასებ ძმაკაცობით ერთმანეთს ეგ იმ შევეხე ზოგადად და ვაჩეზე იყო კონკრეტულად შეკითხვა და კიდე ერთხელ გამემეორებ რომ ვაჩას უსმენ რო შევდივარ მართლა აღარ ვიცი იქ YouTube-ში ვინ ჩავრთო რა ჩავრთო და უსმენ ჩემებს ზოგადად და უსმენ ვაჩეს იმიტომ რომ ამ კაცს აქ იმის ნიჭი და იმის შესაძლებლობა რომ მეც მოუსმინო მაგი და ყველა მოუსმინოს ხვდები არ დავაგდო პედაგოგი გაბარა არა ჩეს ის გეუბნებ და ამის გარდა ვაჩე არის რა მსახიობი კარატისტი სპორტი ყველანაირი
გამონდე ეს ახლა ეგეთი ტიპია რა ვიცი სახიობობა მაინც ზია რა ამ კაცში აგერ ვარი ამას თეატრი რო არ მქონოდა გვერდში დღეს ბევრი რამე არ ეწონებოდა ისე ინტერესი თეატრი როგორ არის დაკეთე თეატრიდან მოდის ამ შოვიდან რაღაცეები ვიოლინო გიტარა ვიოლინოზე დავდიოდი ყველაფერი შეუძლია ამას რაც ნიჩთან არა ბავში ეხა თქვენი ჯერია ხო ეს სხვათაშორის ახლო მომავალში პროდბაი ვაჩე იქნება ყველა ბიცე სავარაუდოდ იმიტომ რომ მაგაშიც ნიჩი როგორ მოხდა ეს ყველაფერი მეგე ყველაფერში ვაფშე ყველაფერში ნიჩი პროდბაი უყურებდა ამ ტრეკს რო ვაკეთებდით ხო იცი მაგარი რო არის აი უყურებდა როგორ და რაღაცა მე წაიმიღებს სხვათაშორის ერთ ტრეკი დაიდება ამ ვიდეოს დადებიდან რამოდენიმე დღეში იგი დათვის ათამდე მე მოსმენელი მაგ 1-3 დღეა გამომიგზავნა ტოპსტოპენმა და რავი ბანკანაში თუ სადაც იქნება სუეგ მაგ ჩართული სუეგში და მართლა ძალიან დამეოსა და ძალიან ისეთი ის არის რა ხო სხვათაშორის ეხა ვარჯიშობ რა რო ვარჯიშობ იმენად ხოდიან სირბილის დროს რაღაცა რა იმენ ნაუშინგებში რო გაქვს იმენა მაგრად ასწორებს რა იმას ხოც გაძლევს რა ეგ არის როგორი სიურპრიზი იცი მაყურებლისთვის ისეთი ვიდეო იქნება და ისეთი რაღაც გვექნება რა არავის არ აქვს ჯერ მხოლოდ ორიგინალ ხალხს აქვს ჯერჯერობით მაგის საშუალება და ჩვენ დას გვაქვს რომ ეგეთი რაღაცა გავაკეთოთ ანუ ისეთ რაღაცას აკეთებთ რომ არ არის ჯერ ეს ვა აი ინტრიგა თუ გინდა ჩვენ ვარ ისინი არა თქვენ სკორცილის დროს ამ ეს შემომინდები ეს გავაყოლაფერი ეგ ლექსი ხო ერთ შევაგინებ კამერები ლექსი არა აპირავი ჟანერად იცის ბიჭო ეს სიმღერა ამიკო და კაბუ სიყვარული არ გინდა და მე ვცდილობ გესმოდეს ვერ გებულობ რა გინდა მითხარი რა ჩალენჯობ წესივრად და გარკვევით დაიწოდე ვერაფერს ვერ მიაღწევ შენ ჩემგან გაგწევით და მიაღწევ რას ცრემლების ზღვას ვერაფერს ზღვას ვიცი მე ეს და ელოდე მზეს ჯერ გათენდეს აა შეკადროდა მე ის მარა გააგზელა ხო გაიცონ ვიცის არა მაინც უნდა და როგორ არის ვერა გაგვიმარჯო სავა ასე გაგვიმარჯო ასე ერთო რა რამე რა გაგებ თუ არა ბრატო მევიგო მევიგო და სხვათაშორის 3-ით 0-ს აკეთებ აი პროსტ აი არ ვიცი 3 კაცი მართლა ეს დრო არის ახლა თქვენი დრო არის შორიდან გიყურებ ისევ და ისევ ალბათ შენთვის უცხოვ არ ისევ ლამაზ თვალებში ჩაქედავ ისევ აი დავხვდი იმენ აი მიყვარ ხარ ისევ როგორ ადამიანს აძლევ მუსიკას იცი რა მუსიკას კაცი რომელიც 90-იანებიდან მოდის და აკეთებს ჰიპ-ჰოპს რომ აკეთოთ ეგრე ხართ ჰიპ-ჰოპს არ აკეთებს თქვენ აი ხა ნახე როგორ რაღაცის მეუბნებიან ანუ აკეთ არ იციან ჩუნდა იცოდენ არა იმენებია იმას არ მოუწია წუმწუმი არ ვიცი ხო იცოდი შენ იგი უეჭველი თალში დავაი ჩემი დე ჩემი გემელი მაგრამ ვის ესმის ეს ჩემი ტირილი მე გუსმიხარებ შენი სამყარო მაგრად მინდა რომ ხელით გატარო ეგა ძალიან ძლიერები ხართ ბიჭებო ქართულ სიმღერებში მინდა გითხრათ აი ეს რამოდენიმე ესეთი სხვადასხვა კოქტეილი ჩა მე უნდა ამოვიდე ხო თქვენ გიწევთ თომა ეხა რომ ამოვიდეს ის რაც ჩვენ სურპრიზი გვაქვს უეჭველის ვარ ჩვენთან ერთად ის რომ ამოვიდეს რა ხო თქო რა დავლევ რა უნდა იყოს ხა ისეთი რა ყველა უნდა ამოვიდეს და უნდა დავლევთ რაც შეგხვდება შენ არა წაიკეთე ხმამა ხა რი რა ჩივას რეგალი ჩივას რეგალი ბადრის რეგალი სუჯი სუჯი ბადრის რეგალი მოდი ჩვენთან ბაიტა ბადრის რეგალი ეგი არის ბაბუამისის რეგალი რა მოგივიდა მე 4 მხედარი აპოკალიფსის. ხა მე რა მელოდია წინ რა რაღაც აფეთქებებში ვარ. ატომი. ძაა კაი რაღაცები. ეს რა არის? ეს არის აი თავში ჩარტყმენ როგორ არის? ბომდამშენ. აი ბომდამშენის მერე არის ეს. ეს არის კაროჩე ყველა ქუთაისას აქ დანალევ. რა ქვია ბიჭო ამას? ჩივას რეგალი ბადრის გრიგალი. ბადრი ბაბუ მიყვარხე. ო ნაცნობის უნიმცემს. რა ბაზარია? ვაფშე მაუთხი მხედარი. სამი ხედალით ერთ ეგას მოუთხე. გრიგალი. უეჭველი უნდა დავლიო? ნაგლია შეხედე. გრიგალი დავლიოთ ახლა. დავალი. რა კაი, რას გამომა? ბიჭებო, თქვენ გაგიმარჯოთ. ძალიან დიდი მადლობა. ერთად გაგვიმარჯოთ. პეტრო, რაღაც ვერ ისე. იგი, რა ქვია, ამას ვერ დავლევ, იმიტომ რომ მაგარი მთვრალი ვარ და ამითი შემიძლია გავაგზელო, კაც ბოდიში, ბადრი ბაბუ. ბიჭებო, მართლა ძალიან დიდი მადლობა, რომ მოხვედით, ჩემთან რომ დავაფასეთ, დავაფასეთ ჩვენი აუდიტორია. დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან დიდი ნაწილი თქვენი მსმენელიც არის ჩვენი აუდიტორიიდან და ძალიან გაუხარდებათ თქვენი აქ ყოფნა და იმედია შეხვდებით ხოლმე კიდევ და კიდევ და გადავიკვეთებით რა. წარმატებებს გისურვებთ. მოკითხავს უყველას, ვისაც ჩვენი დანახვა უხარია საერთო ჯამში. მადლობა დიდი დალოცვისთვის, ასევე გაგვიმარჯოს ერთობლივად.
გაგვემარჯოს, ერთად გაგვემარჯოს ყველას, ასე ერთობით გაგვემარჯოს. არ დალიო. ასე იყო და თქვენი და ასემ სიამოვნებს ერთობით გაგვემარჯოს. აუ სუშის ლომკა. მაგრამ შენ რახან ეხა ეს რაღაცა მოგივიდა? ამიტომ თავიდან უნდა ამორჩი. კი ბატონო. მოდი, მარჯვენაი, აი ქუთაისები ჩაჭებში. ამით გავაკეთებ მომეც. ამით გავაკეთებ. პეტოს უწევს ატომი რა. ხო და გონის ასმის არევა კაი კაი გადაწყვეტილება არის. არა, არა, პეტოს არაფერი არ უწევს. მართალი ხარ CJ შენ უნდა დალიო. არა, გამოუშ ატომ. მეიცა გрахაძვი ლაპარაკი რაცაგონია. მართალი, აი ეს უნდა დაიცვათ მაკაცი და უნდა დალიო შენ. ატომი ჯერ მალახი და მერე გადავყავ, ვიცავ თუ არა ჩემ ძალიან ზრა. ფეხზე რო აღგები და მიკავეთ რა ძმუას გაფიცებ. და მალევე ამტომ მაგას მოუკვა პატრონი. სიჯენი და ლიოს ჯოვია. მანახე ჯე, მაგი. მაგას ვერ დავლებ ძმა. ეგან თაზო ორს ამბობ ხო ყველა. ლუდია, შიგნით და კოლა. გესმის? ჩემსაც სვამ რა. რაგი შეუსრულა. ლუდი და კოკაკოლა, ფიზიკურად არ დავლებ. მოდი, მოდი. ვაიმე, რა შობი ახლა ვაფშე. შიცა ვარ. ვერ დავლებ კულა ჩანგი. მოდი, ერთ მომენტში. ეგრევე და კარი. არა, ვიდი. დავიდა. უ მაგარია, რა, რა გინდა. დავაი. დალიო, ვიქნებ ხო დალიო. აღა აღარ დაამატო, დაცალი არ დაამატო. დალიო, ხო ხო, დავლევ. არა, არა, დალიო და ბოლომდე ატო. არა, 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 ბოლომდე დალიო. უეჭველი და. მე დავეხმარები ტოპს. ხო, ვერ დავლევ. ბოლომდე ვიჯო ეგირო დავლევ, გადაო. ბიჯო იმას უწევდა ვაფშე. მე მაინც მოკლაკაცები და მე არ დავაბრალო თვითონ. არა, არა. და შენსაც დალევენ ესენი შეჩემ ბაზარია. ბაზარია რა, ბრო. რა ბაზარია რა, ვინმე მე გითხარი მაგ? ამგესროეთ ახ. აი, აგერ მეშ მოგთავაზე, ბიჭებო, მე არ მითქვა შენსაც დავლებ. შენ 4 მხედარს აგერ ბიჭებს გადაგუნაცეს. საბადალებს. რას დავლებ? მე მხედარს. ქე ვიხსნი აღვირს, მე. რას დავლ? ზუკა, შენ ეს დალია და შენს აპოკალიფსის მხედრებს აი ბიჭები ორი გადაინაწილებენ რა. ბაბუს კონიაკი. ეს არის ბაბუს კონიაკი. აი, რა გინდა ზო შენი მოტანილი. შენი ასნა, ბიჭო, ბაბუა ჩემი, მიყვარს სიგიჟემდე, დავაი. ეხა ნახე რა, აჩო, ჩვენი კასკა აუცილებლად უნდა დაიწყოს. მიდი, მიდი, აჩო, არდი. კასკა? აბსენტი გაგიგია? აბსენტი? ეროტული ნანახი რა? იასნი. წვანე კაცები და წვანე ყველა დაფინე. ნუ გაუზდელი შენ. ამას ახცეც რო კიდია? აუცე, მოდი. მოდი, მოდი, უცე. ნაპასი დაატყე. ჩასხი? კარგად, კარგად, კარგად. აი, სამჯერ არ დამატყა, ერთხელ დამატყა. ე, მოიცა, მაგი რატენიცის. დავაი! დაარტყი, ვინ? დაავტავრე. ბიჭო, უნდა მომკლა, თუ რა იგინა ვერ გევიგეს, ვა? მე აქ ცეცხს მოუკიდე. 1 2 3. მალე, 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 მალე. არი თუ არა ეს კლასიკი? აა, როგორი? აი ეხლა დოლურის მერე როგორც ჩვენ გვიყვარს ხოლმე პატარა შესვენება და დაგიბრუნდებით. დაუბრუნდით და ვაჩესთვის მაქვს პატარა რაღაც სასმელი უნდა დალიოს. აბსენტი აუცილებლად უნდა დააგებდეს. მე უკვე გადავიდეთ თამაშზე. იმიტომ რომ ეხლა რაც გადავხედე, ყველაზე ფხიზლად შენ ხარ. ეგ ნაპასი უნდა დავარტყა? ხო. აა სიჯე, ახი შენ. ეი, აი წევა. დევიდო მოყვავლი. იმენა წამლის გემოქონდა. წაკრავს, კი. რა შეიძლება იქ ჩვენში? ბალახეულით არის და ხო, ხო. აი იაგერს აბზინდა არის, აბზინდა არის. ხო, აი იაგერს რაღაცა 56. სათაშორის მე ხო სასმელს არ სვამ ბიჭებო, ხო გითხრა რომ არ სვამსო და რაღაც. იაგერი მიყვარს, ძალიან მიყვარს. ანუ იაგერსო მარტო რა. კი, ასორს. თამარსე გადავინაცლოთ. პირველი ნაწილი ესე რომ თქვათ, იყო იმისთვის რომ ბიჭებს რამოდენიმე ჭიქა დაელიათ, რაღაცა გრადუსი შესულიყვნენ და ცოტა მხიარულად დაგვეძლებინა ეს ყველაფერი. მე ჩავთავ დინამიკებში რამოდენიმე კი არა და ბევრ ქართული ჰიპ-ჰოპის წარმომადგენლების ტრეკებს, სიმღერებს და თქვენ უნდა გამოიცნოთ ვისი არის ეს, რა, ანუ ვინ არის? გაგძლებები არა, საჯი. გაგძლებები არა, ეს საჯი. აზარი არა. ყველაფერს დააჭირე ვაფშე. რო დააჭერ, თუ ეგრევე არ მეტყვით, სიო, წაგებული სვამ. დავიწყოთ და დავწხოთ. მეგობრებო, ჩემი თხოვნა არის არხი გამოიწერეთ აუცილებლად. ბიჭებო, თქვენს გაქვთ არხი, როგორც ვიცი, მე-4 დასის და რა თქმა უნდა, ბიჭების ლინკიც აღწერაში იქნება. გადადით, მოусმინეთ ძალიან კარგ საქმეს აკეთებენ. სათხარ CJ. გამოუშ. აი აკატა. ამასტრო? ბიჭო, სამივე ვსვათ რა. მე პირდაპირდე ფაგერას მოუჭი, ხას დააფიქსირებს ვისაც გინდა. აღარ? არა, რა თქმა უნდა.
ამასთან. ფულა არის ძმაო. იასნა, დავაი და კარგი. ყველა აი კაც გომარჯოს რა. თქვენ აი ხეთ დღეს როცა წერდ გადაცემას ორი დღის წინ ქონდათ კონცერტი. როგორ ჩაიარა? რა ემოციები იყო და კიდე მაინტერესებს თბილისშიც თუ აპირებთ რამე კონცერტს, იმიტომ რომ შვენიერი. ესე იგი. არ ჩემები ყირადი და აი ჩვენ ივენთებზე ესე შემიძლია თამამად თქვა რა. აი როგორც ჯგუფური ჰიპ-ჰოპი ივენტს ვინც ატარებს, ჩემი აზრით ეხლა რადგან ვარ და კი არა. პროსტა აი სადაც არ უნდა იყიდო რა. ესე მასაში ვინც გადის სცენაზე, მე და ჩვენი მსმენელი რო ხვდებით ერთმანეთს, აი ძალიან ქაოსია რა. ყველა ჭორი დადის თუ რა შვება, აი ყველაზე მაგრა ვაკეთებთ ჩვენ რა. შავი პრინცი გვეუბნებოდა სულ რას, რომ არანაირი სტუდია ეფექტი და ჩაწერე, გაუშვი, არა უნდა ის ბალანსი აწევა დაწევა. გაუშვი. ვაჩის არ იყოს, აგერ იძახო და ვარაზოს არ დაგვიბალანსებია, გაუშვა თუ მაინც واردებაო რა. სტუდიაში ჩვენთან რომ მოხვიდე, დაახუებით როგორ გითხრაი, საღამოს ძივართ ესე და ან ვაჩე ბაზრობს, ან ჩვენ ვარჯიშობთ რა, ხო ხვდები, აი ტრენინგია. და სულ ბაზრობ და ქართულ რეპერებს რაჭირს, იცი? სტუდიის ტიპები არიან. ეს მაგრები არიან და ლაივში, ანუ ყველა ეხა არა, მაგრამ ზოგადად მასე. უმრავლესობა ვერ ისაუბრებს ლაივში, ასე სულკენს ვერ აიღებს თავის დროზე. ხო ხვდები, შავმა პრინცმა გასწავლათ, ანუ თქვენ რა. ყველაფერი გვაჩუქა დინამიკი ნოხიდან რაღაცაო რაც შეძლო შურა ჩვენ ჰიტბიტი იყო დავიდე მომდა მე და საბუნა მეაჩო იქ ვიყავ პირველი ჰიტბიტი მწერალთა სახლში იყო მე შევიკრიბეთ ახალგაზრდა რეპერები მე რატომღაც დაიშალა მე მწერალთა სახლის დაინგრა ასე გადაწყვეტა ანუ ბავშვებიდან ისწავლით რა რაღაცა ანუ თქვენი ბავშვებიდან მე და თაზომი ვები გავიცანით საბა მე შეიქმნა ეს ჰიტბიტი აუ მოდი მარე მეგაც გითხარით თქვენ ვაფშე საიდან შეიკარით ვინები ანუ თავიდან ვინ იყავით მე ვინდა მე მათ აჩო გეთქვის მაგას ორ კომპლექსში პირდები აკაპელა თქვი ორ კომპლექსში თქვი აკაპელა თქვი იმიტომ რომ მაგ მოყოლილია ყველაფერი და მე მონასმენი მაქვს და ძალიან მომწონს აგე საუბრები ღამით დიალოგს ავრცელებენ დასის ბიჭები ქუჩებში ღამეებს რომ ათენებდნენ სად იყავით მაშინ სად იყავით მაშინ თქვენ როცა მეორეში ვრთავდი ჩავი პრინცის ძმებს როცა ძეც კი მირთან გვიჩიოდა მეზობელი ქირა გადაუხდელი მე პატრონესთან საუბრები არ დავნებდით მაიც ვიბრძოლეთ და გაუძარით მწერალთა სახლი პირველი ლაივი და საუნდჩეკი მერე იყო საბასარდაფი და დასის სახელს ძმა ბიჭებმა აქ ჩაუყარეთ საფუძველი საუბრები მუშაობა ერთმანეთის თავზე სიჯეი ტენის ბარებს და ვაჩი აურ მაგებს. თავიდან ვიყავით ზამბე. თავიდან, მოდი ესე რა ვთქვა რა მოკლედ. თავიდან იყო ჰიტბიჩი საბა. მერე მივედით მე და თაზო. მერე გაიჩითა სუკა, მოვიდნენ ბიჭები, რომლებიც შევიკარით, ვიყავით ერთი ოჯახი. ტივად რო ხო? მერე შევიკარით ას. შურას ქონდა ჰიტბიტი. თავისი იყო რა და მიყვებოდა მე თავის სტილს და ყავდა ბიჭები რა და მე ვაფშე არ ვიყავი ჰიპ-ჰოპში. შურამ რაღაცის მიზეზ გადაწყვიტა რომ всё саба модис чемпионში просто თავი саба модис чемпионში მაგეთ წამოვიდა აღმოსავლეთიდან саба модис чемпионთან და ბილიარდს თამაშობ თან ფულ რუმში ვარ ბილიარდს თამაშობ და მე მგონა რომ შენ რეპერობა ხო გინდაო მე მგონა რომ კი როგორ არ მინდათ ხო დავაიო ესე მოძრაობას ვაკეთებ თო ჰიპ-ჰოპ მოძრაობას და ვიყავით 17 მე დავიკენით ზოგი გაпроჭდა კი პიროვიდა ზოგი წავიდა ზოგი მოვიდა ხო ხტები რა რაღაცე ზოგი გაგვიგო ზოგი ვერ გაგვიგო ზოგს მიეცა იარლიკი ზოგს არ მიეცა იარლიკი დები, აგერა ვარ ხუთი კაცი ახლა რა ვიცი. კაროჩე, უბრალო ბავშვი ვიყავი. ყოლიდან მე-10 კლასიდან გამომაგდეს და ის პერიოდი იყო, რომ არაფერს არ ვაკეთებდი. ვაფშე, პროსტა ჰიპ-ჰოპისადმი ინტერესი სულ მქონდა პირველ კლასში რო შევედი. მარტო ის ვიცოდი, რომ ხო ასე ხარ, ანუ YouTube-ში რანაირად შევსულიყავი და მომესმინა Eminem-ს ან ანუ რა მნიშვნელობა აქვს ჰიპ-ჰოპს ზოგადად, ხო ასე ხარ, ყველას უსმენდი. ძველი სკოლა ვინც იყო? მე და პეტო ვარ ზასტავები. უბნელები ვართ, მე და ვაჩე და ანუ ჩერეს, ანუ ძმაკაცებიდან გამომდინარე შეგვახვედრენ ერთმანეთი ჰიპ ვისაც გიყვარდა პატარაობიდანვე და გვევასებოდა და გამოგვდიოდა და როამჩნევდნენ რა. ანუ იჯდა რა ეს ყველაფერი ჩვენში. იქიდან დავახლოვდით მე და თაზო ვაჩე და ერთ დღესაც კაროჩე სკოლის პირდაპირ გავარ. ბიჭებთან ერთად ვარ, მაგრამ კაცებთან ერთად არაფერს არ ვაკეთებ. დღესაც ისე ვარ, ანუ ვაფშე არაფერს, ხელ საქმე არაფერი, ქუჩაში ვარ რა. მაგრამ კაცებთან ერთად სახში, სადაც არ უნდა ვიყო რა, ანუ ჰიპ-ჰოპია რა მარტო ჩემი ხო აზრი ხარ და არაფერს არ ვაკეთებ მე. თაზო მომკიდა ხელი და მითხარო წამომყევი ჩაჯექი ჩემთან ერთად ტაქსში და წავედით. წავყევი პირდაპირ, არც მithქვია სად მივდივართ, როგორ მივდივარ. კაროჩე და მივიყარა საბასთან სახში, სარდაფში, სტუდიაში, ეს იყო 3 წელი კან დაახლოები და პირველ რიგში ძმაკაცობა დავინახეთ ხო ასე ხარ ერთმანეთში საქციელი მოპყრობა ურთიერთგაგება და აქედან გამომდინარე წამოვიდა ბევრი ყოფილა ისეთი ნიჭიერი რომ ძმაკაცობაში ვერ გავუგეთ ხო ასე ხარ და იქ დამთავრდა რა მაგრამ იგი ნიჭიერია მარტოები იგი მხოლოდ რეპერია ჩვენ მხოლოდ რეპერები არ ვართ ეს არის განსხვავება მეტი არაფერი ამას ხდის პეტო
აი არ ვიცი თუ იწყებოდა თამაში მითამაშე და მითხარ აი რატო ატარაგე რატის ბარში ვარ აგერ ჩვენ ძმასთან გადაღებაზე შევიდა ნუა ჩემ მაგ ტელეფონი ჯერ არა გაყიდვაში საქართველოსში ჩემი ენჯი გესაუბრეთ გაკოცები სპეცზაკაზია ხო აბა რა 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 სუ რეკლამა ჩაირთო რაღაცა პროგრამა რა ხადალი მოიცამა მე დავაჭირე. ძვალი. ძვალი. მე დავასწარი. შენ არა მე დავაჭირე, შე ჩემო. კაი ხო რა გინდა თავი. აი მე დავლევ რადგან ბოზია ეს. დაასო ტექსტი ასე ხოა. ძალიან ძალიან. დააჭირე შე ჩემო. დააჭირე. დავაჭირე. ვინა? ალექსე. რა? ძალიან. არა ალექსენი? დაბა რა გინდა? ან მე დამატყვიან შენ და. რა? ეს აჩო იმენა. დააჭირეო. ო დააჭირეს უძახოდი აქიდან. მამაფლექსი მე დავაჭირე ნახე შეხედე ეგ ლევაზარი კიდევ ასე დგანან და რომელი ურტყამთ ზევიდან ერთმანეთს ხო ან ამოწექი და დაარტყი აძვაო მამაფლექსი ყოველჯერზე ეგი არ მოგბესდამა ის პოზიციონები გადავალ ზნელებსაც რაღაცა ძალიან მარტივად იცნობ რომე მინდი აჰა ეგარე მირთვით ვიჭებო ეხა წამო. სიჯეი, არა და სიჯეი თავიდან ვერ ამბობდა და. ხო, ასე თუ ისე, მაგრამ მე ვიცოდი, პროსტა დაასწრებაზე. სალამი ტახას, მაო. დავაჭერდი ვიცოდები. ატევი შემა ჩვენიდან. აა, მოდი, იყოს აი ეს. ენემი. ეგა, რა ხე, ჩა აუთქვენი მე შარჟი. პროსტა მას. აუ, ბანგარინელი ხარ. სალამი ენემი, შემოგელო ჩემი თავი. ეგე, ხუტუნი. გულში, გულში, სულში. რა პროსტა, სამიჭიქა დამალები დებილურად, ჩა ჩემო ურტყამდი პროსტა. ხელი გაწი. კიდელა. აი კიდელა. აი მე. ოი, დედა, ღმერთო ჩემო. რაია, მე რო ვიცალი, წამიხადრე დავლიო, დავლევა. აბა რა უნდა? ფასარი არ აგე ხუტუნი. ვიცი რა ხდება, მამა წამოიღო ცოტა. იმგეთან არ ვიცი, მაგრამ ჩვენ და მამა ჩიში. მაგრამ ეთი ტუთი მაინც არ არის, ეგრე არ არის. აი, აი, დუიმ სათხარტ. აბა რა. მალე, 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 არა. სო, კეიჯი. კეიჯის 260. ჩემი. კაია, აუცილებლად. მე სულ სხვა ვარ სხვაგან კარი ვარ განსამამბი ჩემი გენგითან და ხამე ქუჩებზე გადარბის თანათებთან დარბის ვე თამაშე ქუჩის ფანაპის ჩემი ქუჩა გონგორი ვარ დაქრი ვარ და კონკოსი ვარ ხამის ჩუმის და სიამოვნო დაქრი ვარ როგორ კონგო ვასწავით ვაცხე რომბო მონადირე ვარ რომბო პრინცი ვარ როგორ სიმბა ქუჩაში სათავსი ვარ სულ სხვაგან ვივალა ვივა ჩემი გენგი ყველგან მივა ასე ვარ აგერ რითმა სუკუ კოსტარიკა ციცი საფლა უხრა დავლება არევა ჰეროვანი მამბა სისულეში ძიმე ბამბა მი მარტის ფორმა ბაბა ყვები სუ სხვა ამბავ აქ აჩი აბაბო ძები თოყოლე ბამბორს ნიტვა იცხებს ამბოხს ვაუ ხანერ ხაროს გიში ქუთაისელი ვარ ორი მეკარი დასავლელი ვარ დასი და ბრენდები თვარ მუდამ ბრანდები თვარ გიში კარიანდერი კარი და დენი სიტყვას გასლავ ფურცალს გადავტანი ვერაფერში ვტანი ვერ შეგვეტანები ვერ ძალი და შენი ვარ შენი ვენები ეგზალიანები შენაირები მე მინდა მოვიკითხო მოგვიანებით არაფერს მოგიწმა უფრო გამრავლდები და მომრავლდებია შენაირები ეგოინები ნაგავია როგორ ხამი და ვინაგაზი და ზეფეხი და ადგი თორემერტი გოგბაგაში დაშინებით ტვინში მავ ეგუშმური ზისტაგაში ბასრისაგანი ვიწუა ამნატეს შარ ვერწაში შენ შირი ქვია თუ ვინმე კრიშა თუ ახა ცლორი მაშინ არა გიშა ცოტაა გიშვა ასე ხელს თუ გიშლის შეშლის ზერანერებს თუ მოგიშლის უ ასე გიშლი და ნერვებს ეს მასოუკა ხოდაცნარად უნდა იყო ჩემო კრასოუკა უკიდე პატა შემეცი ნაციის უყურე პატა თანაფერზე გასდის სიტყვარ ტაქსზე შემაცის დაწწორნი გაგოებენ ამარა ქოში ნაციის სამზია ხანწვიმს თოვლი ხანწვის ატო ირევა ამიტებს ასდის ხანწვივა ხდება ჩაქრობა ხანწვის ვერა ვინ მიხვდება პრინციპ შენი ნაციის სანაბარდეს პატა უჩომ დავალ გვიდევს შენ პლაგიატი ხარ უჩო გვიდევ მიაწრებს ვიტევ და ავს ნიკლიტას ოქარ დაიკიდია ჩაქარე კიდე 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 იარი კიბე კიბე მოაჯინებს ავენტო შენ დაიკიდა პიარი არგა ბედო ენდოგზადებს ეგუნდო ბლობა მე გეტყვი რა შეხავ და ბლობა მე გობლობა თუ ეგო სუდებ ჩვენ გეტყვით მართალ სანამ გააბუქე ასასო გავარდა ათასი მითი ვერტობი ვიხარ თუ ისინი მიდია მიდია ფეხებზე შევხვდებით მომავალში ჯერ არ მომარ დავრჩები ბლობში არავის და ვაუ სამგო ბიჭო სამგო ბიჭო ნასოვემა ცოტა ვერ ვიბაზრეს შენ ახულათ ვილავარაგე მე გ
მეგობრებო, მინდა გითხრათ, რომ ეს ობიექტი, სადაც ამდენი ხანია ვიღებთ, გვეხმარებიან და ასე შემდეგ, როგორც იქნა უკვე ამ რეგულაციების და რაღაცების შემდეგ, იხსნება და შეგიძლიათ უკვე ხვალიდან მობრძანდეთ ჩვეულებრივად, ისე ამოვნოთ. ითამაშოთ სხვადასხვა თამაშიებს, ბილიარდი იქნება, პინგ-პონგი თუ რაღაცა სხვა, ასე შემდეგ, ასევე ბარიც არის და მოკლედ შეგიძლიათ იმხიარულოთ. ეს ობიექტი არის გლდანში, ნოზაძის პირველ ნომერში. ყველაფერი შეგიძლიათ იხილოთ და მობრძანდეთ პულრუმში. მე ძალიან ხშირად ვიქნები აქ. ეს გადაკარი და დაიწყე. ხელოვნებას გაუმარჯოს. გაუმარჯოს ხელოვნებას. მოდი თაღზე წამოვდგეთ, ბიჭებო. წევიდა გუ დაისური. დამოუგო ფეხს. ეს ბიჭებო, ისეთი თემაა, რომ ეხა ნასვამები ქვია, მთვალები ქვია თუ რაც არ უნდა გვერფას, ჩვენ ჩვენი თავი ყოველთვის გვეკუთვნის და ეგ არის რომ გვეკუთვნის კი არა. არ უკარგავთ ჩვენ ჩვენთვის. მარა ბრატი რო ყოველას ათროფს, არის უნდა თქვა. ბრატი არის ჩვენი ბრატი. ჩვენც ისე. და მადლობა. ჩვენც თავარი არის რომ გესე ამონ გაგისწორდეთ. თავარი არის რომ ანუ ხვალ რომ გაიღვიძებთ, ისეთი განწყობა გქონდეთ რომ აი მესე ამონა და გამისწორდეთ და ასე შემდეგ. და ჩვენი რა ვთქვენია? ბიჩი აქ არის, ყველაფერი აქ, დინამიკები აქ. ხელოვნებას გამომარჯოს. მე ძალიან დიდი ხნის წინ მაგ რა თქვა მე რაღაცა ხელოვნება რას ნიშნავდა ნებისმიერ ადამიანი ხატავს სტაიანჩიკია თუ რაც არ უნდა იყოს ხელოვნების დონეზე შეუძლია მისი პროფესია აიყვანოს ყველას ჩვენ ხელოვნების წარმომადგენლები ვართ მე ჩემთავს ხელოვანს არ უწოდებ ეს შეიძლება ჩემი დაბალი შეფასების გამო ვთქვა ჩემი თავის მიმართ ჩვენ ვართ კარგი ადამიანები ხელოვნებას შეძლებს და გორად ვქნით და გაგვიმარჯოს ერთად მადლობა დიდი რატი ამ ყველასთვის ასეთი ქართულის უფრო მე მგონი რატის არ ხონია და ეგრევე ბიტი ჩავრთე ყველა ხელოვანს გაუმარჯოს მაო და ყველას დაეტოვებიოს მისი სახელი და მისი თავის სფეროში ყველა ნორმალურ ხელოვანს გაუმარჯოს ასე ვიყო მე მაგრამ ხელოვნებამდე მაინც ადამიანები უნდა ვიყოთ ასე მიმაჩნია ყოველთვის კიჯი კი არ თავჯიკი ასია უხდება ხო ეს შემოსვლა თან ვაჩე დაანგრიერა ამა დასანახა დამჭირდება ცალი თვალი ყურადღებით მოისმინე რაც შემოგითვალე გახლა ვარ მედიცინა ამ სფეროში სანიტარი ეხლა იდე კიდე ეს ბარები დაითვალე გახსოვს ექსა თვალე გამოხედვით რომ გახთვალე და ისიც უკვე იცი ჩემი ღვაწლი არ მეტი ვიწრო ფილიკები ქუჩებად შემოვიარე ამ ქუჩამ გამოწერწა ლირიკა ასორტიმენტი რამდეს ეწევი რამდეს ამდეს ეწევი რამდეს ვიზია ბომბა სამდეს ისეთი გზამდეს სამდეს უყოლასანა რომ გადაიბომბა დადგესენები დადგეს ისე რომ ვერაფრით ასენ ვერ მოიწონა ჩემია მაღალი სენა ჩემია მაღალი სენების ქობა გამზე გაძიე თაყლიტობა არავის ეთხობა არითობა ისეთი დახვეწილი არის ჩემი ლირიკები და მე ნიშნული ცხობა ფას როგორც გაგითხული წიგნი არიდებ თანოზე ისე გადაკლაპე ნაბოზარო ერთსა ხოზე ვაჭემ ხამე სურევს ასნას და სატივას ვაკიმარებს გარიჟაჟზე და ნამატი მაქვს ვახელწოლებს გვერდში ჩემი შავი შვადი მყავს და ტრიალებ პრიხოდები ვინ გადაიტან გაზე ფეხი და დი ფეხი და დი გაზე ცუდი რო გევიგო გასე გაზე ბაზრო ბაზია მამ შერა გაიხაზე შავია მანტო შავია ქალაქი შარია ცუდი მოდიაზზე ვაჭერპედას უმატებს მობას მე ჩაუყრი ხერკიოს მოწოდებს ურთხამ და პას თან გზაში მეწავს ის უხედავს ის კი ორ მაკას დასაწოვაზობს ამით გვიპირე მოდაფლა ნახე ეს ბუმბებს ახვევს და კაიფობ რამე დადის მერე განდიადებს კაიფობ ისე მოძრავს და პიაროფერ ძარიტხობ ცორია დორი გვერდითა ფადე ტაისოს ჩემი ნაწერები რამდენი არის ჩემი წერა მაგადი უძელი გამზელი არის ისე წენი არის როცა დავადუსმენ და როცა ვერ ვკაიფო ფერა ბიჩემები თემას ხნავს ხო და ასე ამ ამბობს თუ ერთეულები გეიგებს იძლეოდა შენიშნებს ეღარსა შენიშნებს ვიცახი პირდაპირს თუ შუხეში ენით ჟღერს იყოს რაც არის გელილი შეირგებს საუბრები ხამით დიალოგებს სწავლებენ და ის ბიჭები ქალაქში ხამებს რომ მათენებენ სადიყავით მაში სადიყავით მაში თქვენ როცა მეორეში ვთავდი ჩავი პრინციპებს როცა ცეცკი მისა გვიჩიო და მესობელი კირაგა დაუხტელი მე პატრონეს და საუბრები არ დავნებდით მაიც შევძელით და გაუძელით წერათა საღი პირველი ლაივი და საუნჩეკი ერეკლ მოენ დავინახეთ ნაპირა ამ ახალგაზრდას ყოლა გამიჩინა ფაი ფაი ხელი მოხვე და ჩავიყვანე განაპირას ისეთ ადგილზე რომ არის წერდა ვაიფაი მერე მიხვდა ჩვენი ბოი რომ გვიანი არის მისინ ვაჩი არის CJ და ტარიანი
ასე თავის გზაზე გავაცილეთ ბოიორმა დავრჩით სამი მე სიჯეი და ძველი სკოლა ხანძარი არის ხანძარი არ არის მოაწანებ გავს თუ უთაო არის თუ გინდა ნაჭრება დაუთაო ლარი პირობას მოგცემ შენ ყველა მოლარი გასის ოთხი კაცი მასაში სულ მოდა მოელვარე თუ დაინახე რომელიმე კეთას მოიფარე მე ჩემი სტილი შოქმენი შეშენი მოიფარე იგი იკითხე შვილო არაფერი მოვამალე ბევრი მანი მანი არის თუ არ არის არ არის შენი ბოდი ალი არის გადაგიწვირა დარი ბოლი ბოლი მიდის მოდის ასეთი ანაგვარი 1-0 2-0 3-0 4-0 ჰე ძალიან კაც ხან ძალიან ცუ ვაკეთებ სტილს არ ვაკეთებ გულს ძალიან კაც ხან ძალიან ცუ 1-0 2-0 3-0 4-0 ჰე შენ ახერხოს თითოს მეორად მოდიხარ დათხემდე ვერ ხვდებიანი ზურაგი ხარ სანამდვილ ქუჩებში შეშინებული ხოდი ხარ ნეტავ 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 მანამდე სადიხავი აქ ჰა მანამდე სადიხავი აი თელი TikTok-ი მოიცვა და მთელი YouTube-ი 10-დან 5-ია ქურდი ხო? მაგის ხე როეწოდე? 5 და 10 კი არა. ეგ რა არის? 5-დან გადა კი არა. ეგ მარიაჟი კი არა. შენ თავს ფიცა ვარ. არც იმას ვამბობ რომ რაღაცა ყავს ვიღაც. ჩვენ ზოგადად ყოველას ჩემს მაგაც ნებისმიერზე ვლაპარაკობ. ეხა ჩემს მაგაცები იქროზია. ზედმეტი და 3-ჯერ და 4-ჯერ მეტი არასოს არ უთქვამთ, რაც არა რაც არ უკეთებიათ რა. ჩვენ სიმართლეს თუ არ წერ, მაშინ რა წერ? არ მინდა ვიუზრდელო, ხო? ახლა სიმართლეს თუ არ წერ, მაშინ რა წერ? ხო. აჰა. შენ რაც გაგიბლია და რაც გააკეთე, იმას თუ არ წერ, მაშინ რაზე წერ? არ უნდა ვიმარიაჟოთ, მოკლედ. მე ესე ვთვლი. და რაც შეხება 10-დან 5-ს და 5-დან 10-ს და რაღაცებს, ბაზარი არა ვიბაზრო. აუ, აჩე მინდა ეხლა რომ მკავდი. მინდა? ვაჩ ჩემი პატარა ძმა. მე ვარ მოპარული სახელი მაქვს მე ვაჩი. მე ვარ თაზო ვაჩი ის. ხო, ვიცი. ჩემ ძმას. ხია ვაჩი, ხია ვაჩი. ნათლობის სახელიც ვაჩია, ყველგან ვაჩი. როცა ჩვენ რო ბიჭები შევიკრიბეთ საბა რა სიტყვები, მე სიჯეი მინდა. მე რა მინდა, მე შეჩემა ვაჩეს მიზახიან. ზუკას ერქვა? ბობიზი. ბობიზი. მე გახდა ზურა. ხოზე ხარა და მე ძალიან ცუდად მოპარე ჩემ ძმას სახელი, მაგრამ კი არ მოპარე, ყველა ვაჩეს მიზახოდა რა. არა და იგია ვაჩო ვაჩეიშვილი. იგია ვაჩო ვაჩეიშვილი და ის როიცოდე ყველა და მე თანხება გერ ჩემი ძმაკაცები ის ალი ის არის ალი ალი ეგეზენტრალიზი შარია გინდა ახალი ერა დაარქვი რაც გინდა ის დაარქვი ერთი თუთი ის არის ვაჩო ბაზრობს ხო ბაზრობ რომელია მე არ მოკ შენ ძმა ნახავთ და მალავ ჯერჯერობით მალავ იმიტომ რომ ისე გამოჩნდეს რომ ხვადრა ბახტა იმიტომ რომ ბიცზე ორი ვაჩე ორივე კლასნი ასიგეცა მალე მოვა ვაჩე ნამდვილი ვაჩე მეგობრებო ალბათ ყველას გაქვთ ნანახი და ძალიან ბევრი ითხოვდით სხვათა შორის კომენტარები რომ ნახე TikTok-ი იქნება თუ YouTube ანუ რაღაცა ჩაწერეთ და რაღაც სხვა ვერსიას ითხოვდნენ მოკლედ ის რა შენ იცი რაზეც გეუბნები წეღარაზეც საუბრობთ მე და პეტოს ყვაქ ეხა ხო და დაიდება თუ დაიდება იქნება მე და პეტოს დუეტი ხო და აბა ქვენიც დავა ბაზა ქენი ნაწრები არის მაკულატურა დაშტოი და ცოტა აკულატურა შეჭამენ კლაბი თუ იქნები თურა დარჩები მტულად შე კარიკატურა ყველა ფაქტურა ფაქტი თუ დისკი მე გაფაქტე და შენ რაღაც ისვრი ხელსა გავისვრი რადგან აჩაისვრი ისე ცირობას იზა მოვერა გვიხს გამოდის უკოგები და ფანჯარო და ის შეხვა და ასევა მარტივ მამრავლება დრო დაქშალო კერვა ისავლეთ ბარგიშილებმა და გეშილებ მარკა გიშვეთ კმილი და ჩემი მასარჯება სუპაყოფილი თავდაროფილი შენ ვერ გაფრინდები აშკარა და გიწყობენ ხელსამინდები მოგითხარ მოდა მანია ბავში ხარ ბაია ბატარაია ანდარა გინდა და ანდარაია რამ გამოგაყლევა რამ გადაგრია ვინდა კარიგა ვიმაგარია შენი პაგანელა თუ პაგანია და კარის სტაკანი თავში დალია ნაკანი ხელში სხვების სადარია ვინა ჯესა პაგანის პასა თავზე ნასკით რასი ხო გეთხობა თავიდანვე რომ მოგაკლო მამამ სითბო შენ დაძებს ურ ფარცებს ლეპავ აძრებს ვერ კრავ გადის დრო მაგ ბანძებს გადაეცი და უცინის თუნდა დგარისკო ეკდენი კდამ თელი უბანი რა ხარ თალი ბან ყოლას უთხარი შენი ვეხელებით საფლავით ხარ აიღებ ბარგი და გადაიმალე დიდი მონდომებით ყირო და ბიჭი ამ ყვერელისაც არ ხონდა ნიჭი ჩემი ანახტომი შენი ნაბიჭი
ჯიჯი გაიწინა იქ არდენა ბიჯო ჩემები არი დონე დონე სულ და უფრო მეტი მეტი შედევრები არის შედევრები არის მე მეტი შედეგები მინდა შვილო შე რო წერდი ხედი მარა ისა მაგდა სტოიკი და ნაბოზარი მე მეტი ბოდიალი არის ბოდიალი არის მეტია შორიდან შამანებს შაირებს ვესწრი უკვე გაქცი მე რამდენი მეტრი უკვე გაქცი სე რამ შავია მანდო შავია ხუდი შავია ქალაქი შარია ცუდი ვერცათის მენტალიტეტი ვერ მაშინებს ასის მაკაცი და ხუთია გურდი აქედან ფაია იქედან ფუი ძალიან ტვინის ნა ეს ფაი ფუი აქედან ფაია იქედან ფუი ძალიან ტვინის ნა ეს ფაი ფუი ბოკარი უტარე ლირიკასა ოცარი აჩია გიში აჩია ქარი თარჩეს ისე როგორც არის სარია ყურთან მოტოროა ტაფსია ხაზზე ზარალა ოლა ინტელიგენტურად ვარ ჩიეცობა სასწავს ვაგე მე დრარი ტომა ვაგურდე ბიჯი კლასში გნიდა უსმენ დასთან მივრთავ ჩივას აზი მოძრაობით მოუხმობ დივას ჩვენი აქვს თან ფარავ დივას ჩვენი აქვს ქუჩა მაჩეტე სუჯია ჩაპი და გეშე ხაზია კორკო კატეჩე ხაზია დასი რეჩეჩე ერთი სოლო ტრაგედიები ბაზრო შეიძლება? აბა. ე. შეიძლება კი არა? ის 10 ძმაკაციდან 5 ცოგინა კაცი ჩემი ძმაკაცები არიან. რა ვიცი? რეალობაა დაჟე. ეხა მოგიყვები ღამის ისტორიას. რა ხდება რა? სიკვდილს როგორ გადავრჩით? შავხედეთ თვალებში, მაგრამ მაგარი ნაგლი გამოდგა ბრა. გინდა თუ არა არ არის თქვენი ადგილი ახანეო? ხო პროსტა რაპონტი ეხა ტიპემ დავთვერით, სუშნიაკი მქონდა. სასფლისგან და წყალი მინდოდა და მოკლე გზა რაც ნახე ზალაში შევედი პირდაპირ მანქანით თვალზე ხარ 160 ტოს ხო დაადებ ეს ბოზი ავარის ტიპშიც ახ გავდევი რა ჩემი ბოზი ხარ თუ იმპროვი და იმპროვი ჩვენ რო გადავრჩით და მართლა გადარჩენა ქვია მაგას არ მინდა მარტის ყალობით გადავრჩით არ მინდა მოკლე დრამატურგია ძალიან და მე ძალიან ბევრი ოჯახის წევრი მაკლია ამ სიჩქარით და ცუდი რაღაცეებით რა და მართლა ყველას თუ გავითავისებთ რომ ჩვენ შეიძლება ეხა სამივეს არაფერი არ მოგვივიდა მაგრამ ვაი ვიღაცასთვის რაღაცა მოგვეწია ეგ თემა და მოწოდება მოკლე ჩემი თუ გინდა სიმთვრალე დაგხვდები და ნელავია რო წყნარად ვიაროთ, კარგად ვიაროთ. იმიტომ რომ ისეთი ავარია გავაკეთეთ ჩვენ მართლა მე ვერ ვამართლებ ჩემ თავს. არანაირად არ ვარ მართალი. ნასვამი იქით. ე ბიჭო, სახალისო მანა. გაიგებს თუ არ მოიხეჩოუ და პირში ანდარაც მინდა ამდანი გარჩევა იარაღი და მალი არ გამეხეს პირში უსვაკანებ დანიაო ქარი თუ შინ მიყვი ძალიან ძვალი რომ გავაჩერე ჩემი მანქანა მე ნახარეხებოდა არცერთი კარი და გამოვიდა მთელი უბანი აკეთებდნენ ამდანი ხალხი ძალიან ნასვა მივიდა ქისაჯესთან 160 ჩვალზე გავჩერი სახლი არა მოპეს ამას ამისაბაძი არის მაგრამ ისაბაძი რო ვერ ნახე მაგალითი არე მაგრამ ისე არაფერი ანუ tara periar sode sardia bum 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 rato metole mi tramtas watch flow ata watch flow fanta watch lirikula dime ore sanda watch spend na rasode slanda simge samge samdeni mando ande maravici bolo sari erti ara da ara wis server sa khipato magram kalamia da ten legendi metlev sinche da som dar maska cheta wis mi khrens kapte da wis mi gayere na khesheni toliko basho senna mi dimodi shen ma ჩვენე ტემპი მალე ეგრე ბაზარს უნდა მეტი დაკვირვება შორიდან რაც შემოგვითვალე აგირაია აგირაია შენი ჩავი შური შარები და რაც შემოიარე მიდი დამითვალე ბარები ასრი გამოიტანე ვაჩას გადო მხარი მარა ვიცი ვეღარ აქ რამეთი მე გავიარე მანძილი და შეუფუთა ტრენი ბეჭა სამწეს ბეჭა უკეთო საჭერს მოკა შეკიდე ჩიდე ნაბოზორო პენტე ბამბა ხოდა მერიდე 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 ხოდ
დილიდან თოვს დილიდან მარტობა რაღაცას ხოვს შეშმენდას შეშმენ დროს დისავს ვის ამარაგებს როლს დისავს დისავს არა ჩემ ხელს დისავს ისიც ვაჩი არა შორასმის კაცი ვარ ყოველთვის ბალაგას დის ჰოლმაკ ფასი მე ყველა ბანდის შენი ბანკანი თუ ჩაიარე და იმერეს ფოსურად რომ ჩაიარა შენი ამბიცია რამდენი არის და შენი ნაშრომია კარაბერს მარა თუ გინდა ირფინი აქ წარა მარა მარა შენ ნაშრომებს სულია ფასი ესეთი შედევრი არავის უნდა ხო ფიცი ორი ვაჩი ორივე კლასი შავ პრინცი მე ნეპოლი შავ პრინცი განაგონი შავ პრინცი მე ფემგონი შავ პრინცი მგონი არა ისეთი ნელი ხარ წამაკი მარა შავი კამარია ბელოკი მანო როგორი ფასი ხარ ამაცი მარა იცოდე სცენიდან არ გამებარო არ ღრიან თავს უნდა გილიან ყოველთვის შენია ფას შენი მინიმა მისი ვეთვისებებს ისინი ხიდიან გვერდი გვერდარ დგანან არ ვიცი სერით მიდიან ze ori wache ori skola etwa dam taura meore mointoma show we get the beat mero moki war baitse baitse pasoula galaise bam shori dan mon spenda staselia pizza da wache bombaus chero ginda puli mara puli sukar lici beti wache ginda fast food fast food ვარდარბაისელ გურული გუთაისელი ალესილი თვალებიდან ყოველთვის იგივე სველი შავი კედებით მე რომ მოვდივარ ბაიცე ბაიცე ფასტოუ ლეგალაიზე პერი ანუ ყოსებერი რო ცოტა წელი დღე იბაზავს რამე მასავლებელი რო დათოშებდევრი რო გაქოსთა თან გიძახოს რამე ნუ დაიმალებიტები და თვალე ჩეჩები ვეჩნათ კეპისა თვალე აწყობ თვალებს ზეაფერი გაგსადეს ნუ ეცნათ კაცები ვარ ჩვენა ქალე მილიცია ყურადღება ჩემით არა მარა მილიცია მერე გამაჩერა ჩემი არა მე ვიცი ამბიციები მარაც გადამალა ამაზე შეჯდება ალბათ ნახევარი საქართველოს. ჩემ დავსგავებით, ჩემ თქვი რომ ჩვენ მოუგეთ ამ გაგიმა რა. ეს ხო ჩაჯდება? ეს ხო რა მოიჭრება? ვინ მოუგო აქ ყველას? ჩვენ მე და სიჯე მოუგეთ ამას. გავახლურწე! გავხლურწე! ვიკევიამ ჰაი შობნელ ქუჩებში დარბის ხამურა ასფალტის ეფექტმა ცხვინ პირი გამურა გაი არი, გაი, გაი არი ღამე დასასვლელი ჩემი ძმა კაცები ხოდა ბიძზე ბამზი, ბამზი ბიძზე ბამზი რაზე გონკავები დასოლს აქამე ვახურებ ფასებს ისი არ მახომ არა გეკანკალა სამა სოცი თვლად შეურთხამ ძრულ ფარი გადახვრი და ყველა ქუჩა გადახვრი და ავტომანი საგო, მეგობრებო, ამის ალბათ რაღაცა ნაწილებს ნახავთ თქვენ რეალურად ეხლა ამ ტრეკის მხოლოდ ნაწილებს ნახავენ მაგრამ შეუძლიათ ერთ კვირაში მოისმინონ რომ დაიდება თქვენ არსზე ხო Netflix მეოთხე დასის არსზე დაიდება ხო სენსეი ძალიან თესლი კაცია ბრა როისა ამა მაგარი გოძაიმა სოს გადაგივარდა გამარჯობათ კარჩი დასის რამდენი წევრი დავათვლე 1 მეორე მესამე ნახე ნახე ეგა არ ჩაქვას არა არა ის პრობლემში ჩამთვალო არა ამ გეის არა არა შენ ჩქარის ფატარებანო ვიცის პროსტა წავიდა პეტოს პეტო გაყვა ნუ პეტო კაი ნუ პირველად ცოს დემური ვაჩეიშვილი ცივინა არის მე ვარ თაზოაჩეიშვილი დემური ვაჩეიშვილი გურიაში მყავს დავტოვებული ბაბუა ბაბუაჩემი ვითახურია კუდი მე მინდა გითხრათ რომ ძალიან მაგრები ხართ რა. ნუ ამ ყველაფერს რეალურად აქ ხო ნახე და დავინახე, მაგრამ მაგის გარდა ნახვებით ძალიან კარგად გვაჩვენებს ამ ყველაფერს რა. YouTube-ზე 1.400.000 მილიონი ნახვა და რაღაცა თან რამოდენიმეზე თუ ათეულზე არა რა. და ანუ მე ნახე რა. თქვენი საქმის პროფესიონალები ხართ ესე რომ ვთქვათ რა. ანუ ეს ახალი რაც არის, რასაც ცოტა ხანში იხილავს ჩვენი მაყურებელი, მე შემიძლია ვთქვა რომ ალბათ ერთ-ერთი საუკეთესო არის, რაც მე მომწონებია ასე რომ ვთქვათ რა. მაგისთვის ბრავო რა. ბიჭები რომ მოვლენ, ხოცი ადამიანები თრება, მაინც უკონტროლო ხდება და ეხლა ნაღდაც ვერ შემოვლოყოთ. ეხლა
ახლა ჩვენ დღეს რო შენთან მოვედით, ეს არის ისეთი თემა, რომ ჩვენ გვისწორდება ზოგადად ყველანი კარგი თემა. შენში ვხედავთ კარგ თემას და მაგითო მოვედით ჩვენთან ახლა. ზუკა მე ყველა გამერეკას. მოიცაქთ ხო რა? ზუკა, ხო? კაცო, ჩვენ ერთად ვიყავით, ერთად რაი კოცონი ხარ შენ? აი მაგალად ეს მაგარი ტრალია. ზუკამ რო გითხრა რომ რატის ბარში ვარ დაპატრაჟებულები, ძალიან კარგად მივიღეთ. მე ძალიან მისწორდება შეთანხმებით ყოფნა. ყველას მოგმართავთ. ვისაც ჩემთვის ოდეს მოგიწერიათ, ვისაც ზუკასთვის მოგიწერიათ, აჩოსთვის მოგიწერიათ, ყველანი ხართ ოქროები, ყველანი ხართ მაგრები. კი. ეგრე არის, მაგაში ყველანი ხართ ბრილიანტები, იმიტომ რომ საოცარი ხალხი არიან. დღემდე ვიძახი და ძალიან ბევრი შეიძლება მეკამათო. აი, ზუსტად მაგას ვამბობ. კიდეც კაი კომენტარს რო გვიწერენ, ხო, ზეხა? ზუსტად მაგას ვამბობ, ბრატი. მაგა ძალიან მაგრათ მოკ. გალაქტიონს. გალაქტიონი ხა სხვისთვის არ იცი ვინა, მაგრამ ჩემთვის ზუსტად ვიცი ვინცა. გალაქტიონს რო ერთი ადამიანიც, განა 10, ერთი რო არ ყოლოდა ისეთი ვინც მას რამე შეუფასობდა და იტყოდა რომ გალაქტიონის რამე მაგარია, შეიძლება გალაქტიონი დღეს არ ყოფილიყო გალაქტიონი. პეტო, საბა, წეღან ბიჭებსაც უთხარი, თქვენ გასულები იყავით, მადლობა მოუხადე, მართლა ძალიან დიდი მადლობა, ანუ ჩვენთან რომ იყავით, რომ გვესტუმრეთ. მართლა ძალიან ვისიამოვნე. ჩემგან და ჩვენი მეგობარი კომპანიისგან, ანასეულისგან, რომელიც არის ხილის ოთკა, რომელიც დღეს ჩვენ მივირთვით. გურული? კი, გურული. მინდა რომ გადმოგცეთ საჩუქრად. საბა, გამომართვი. ლოვადი. კი, ხარ ზაო. ჩვენ სახელზე რა ვიცი, როცა გაგიცნობთ. აუ, პარკმელიო, მა. მივირთვით. ძალიან დიდი მადლობა, ბიჭებო, რომ იყავით ჩვენთან. მეგობრებო, ჩემი თხოვნა არის, არხი გამოიწერეთ, აუცილებლად დალაიქეთ ეს ვიდეო. კი, კი, კი. და მაქსიმალურად გვერდში დაგვიდგებით ამ ყველაფრით და თქვენი შეფასება დაგვიწერეთ კომენტარებში. ჩვენ რა თქმა უნდა განვაგრძობთ განვითარებას სულ წინ და წინ. ძალიან დიდი მადლობა, ბიჭებო, ჩვენთან რომ იყავით და დავი, საღო, რა. ძალიან მაგრებო. ბრავო. სანამ გახვალთ მინდა გითხრათ, რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სპონსორი იყო OneWin და ჩვენს პრომო კოდზე დაგერიცხებათ ბონუსები. ახლა კი დროებით.